გამარჯობათ მეგობრებო. მე ვარ ვანო გეიმერი და მე დღეს შემოგთავაზებთ ვიდეო გაკვეთილს. მე წინა ვიდეოში ვთქვი და ახლაც ვიტყვი. მე შეგვიჯის რომ რამდენი დროიანი გაკვეთილების გვინდა იმდენად გადავიღებთ. ანუ როგორ გადავიღოთ დიდხნიანი ვიდეოები. ბადიქა მიიღებს მხოლოდ 10 წუთიანს და ნახეთ. აქ უნდა ჩავწეროთ მეგობრებო, აი ეს კოდი დაიმახსოვრეთ, აი ეს, აი. ამას ჩავწერ აღწერაში და გადმოიწერეთ. დავაჭერთ downloads ჩავწერთ და ამავგიდებს რომელიც უნდა შევალთ. უმჯობესია იყოს აი ეს მეგობრებო, უმჯობესია, იმიტომ რომ არ გაგიჭირთ. აი მეგობრებო, downloads ხო წერია, დააჭერთ ამას. გაგიხსნით აი ესეთ გრაფას, აი ესეთ. აი ამას დააჭერთ. მე განმწერა არ მინდა მოგანახე, მერე უფრო წავშლი. აი კოპარ, აი რაღაცა შემოკლებით წერია. ამას გინდა დააჭერთ, გინდა არა, უფრო ჯობია რომ დააჭერთ. აი და მერე აი ესე ანუ ეხა მეგობრებო, აი ეს იწერება, მაგრამ მე არ მინდა წავშლი უცებ. წავშლი, გადმოიწერთ. და აი ესე რამ, კაი მეგობრებო. შეხვალ და გადაიღოთ. იქ არის 4 კუბი, უნდა შემოხვალ Windows. კარგი მეგობრებო. გამოიწერეთ ჩემი არხი. გამოიწერეთ ლუკა გეიმერის არხი. ალბათ აი ლუკა გეიმერი რო აწერია ხო ხედავთ თქვენ ეკრანს, აი მაუს ხო ატრიალე მეგობრებო. აი ლუკა გეიმერის არხი და მეტი არავის, ლუკა გეიმერ. კაი მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით, განახეთ როგორ უნდა გადავიღოთ დიდხანი ვიდეოები და მეგობრებო, აბა ნახვამდით. დალაიქეთ, დაკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი.